მე კიდევ ერთხელ მინდა წარმატებები გისურვო და მინდა გთხოვოთ თითოეულ თქვენგანს, რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ შეახსენოთ თქვენი საკონკურსო ნომერი, ხო? მე მგონი ჯერ თქო არ უნდა გჭირდებოდეთ, ხო? ხო. ოღონდ აქ ცოტა აქაც მთელი ესე პირდაპირ არა. მე მაქვს ესეთი არაჩვეულებრივი რეკვიზიტი მომზადებული თითოეული თქვენგანისთვის. ეს გადაეცით იქით. სხვათა შორის არ დაგჩაგრეთ და ჩემთვის აი ეს. მე მაინც წამყვანი ვარ, ხო ხვდები? ეს უნდა მოითავსოთ პირში. და ისე უნდა გამოაცხადოთ თქვენი საკონკურსო ნომერი. მიხვდით, ხო? კი. ყველა. ყველა? რა? ლიზას ერთი ცალი. გამოაცხადე ხო, ნაიწყო. აბა გიო გისმენ. ხო, გამოაცხადე. შენ კი ნუნი სტომატოლოგო. ეს როგორ მოიფიქრე ბაჭო? სპეციალურად. ხოდო აბა. რითი? არ ჩაიდე. აქ არ ყოფილა. გააღე პირი. გააღე კაცო პირი. აცხადებს ეს აქ ნომერს მომინდობა. კიდე გააღე, რაბანი მოახსენე. გააღე ბავშვი. პირი გააღე. კარგი, ეხლა მე გამოვაც, მეც ხო უნდა, აბა, ესე მე ხო იცი.